შანსი ხო არ ვიცით, რომელი აი ის იმათ რომ მივეცი. რა ვიცი ახლა. ერთი შანსი მომეცით რა მართლა ეხლა ვხედავ ეხლა გასაგებია ჩვენაირი ოჯახების შესახებ სვენია ეხლა რა. გასაგებია მართლა აზრი არ აქვს გამარჯვებია რომ ვექანო ვშალოთ, იმიტომ რომ მსოფლიო მართულები არიან, იმიტომ რომ მოხობენ წუთში, ანუ Black Mamba-ն რა number 1 ყველაზე. Number 1 always დავალებაზე რა გვჭირს და რაღაცები დავატრუმპე სტილით რა. თუ კარგად გარბი, თავს ეგ მიუღებ. ჩემი რა გასაგებია. მაშინ გავუშვათ მე პირველზე რა იმათ მექსიკელებთან. ოჰო, კარგად მექსიკელებმა არ მოვასწრებ. ეს გამომაყოლებს რა და რაღაც დავალებებს უფრო მაგრად შევასრულებ, ანუ ჩემნაირი ტიპია. ვიცი, ხო არ გავაყოლებ, ბეჭო. გავაყოლებ, ხო, წაიყვანე. ესე იგი ეს არის ფრანკფურტი. მთავარია სიჯი იყო, იმიტომ რომ ჩემი ძმა არის. ატო ბიჭო, სიჯი რა კაცია, წარმოიდგინე რომ ამდენ ადამიანს თავი შეაყვარა და რობოტსაც თავი შეაყვარა ტიპა, ტო. Black Mamba is number one. რას იძახი ბიჭო? აჰა, იმენა ფრანკლინ მაგარი ტონი ყავს. იცოდე არ მეღადავებოდენ. არა, არა, გეფიცები. მე ვიცი რომ ვიდეოს იღებ და თუ ეს ვიდეო.